Գյորգի Բաչիաշուլիս განცხადებას ეხმაურებიან თანაინვესტირების ფონდში, სადაც ამბობენ, რომ გაუგებარია, რატომ გააკეთა ბაჩიაშვილმა განცხადებები არჩევნების წინ, თუ თანხების მითვისების ფაქტი მისთვის ცნობილი იყო. მათი აზრით, ხდება თემების პოლიტიზირება და იკვეთება პოლიტიკური ნიშნები. გავეცანით ტევე პირველზე გასულ გადაცემას ნოდარ მელაძის შაბათის ანონს, სადაც თანაინვესტირების ფონდის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი გიორგი ბაჩიაშვილი საუბრობს გარკვეულ ციფრებზე. თითქოს ბიძნა ივანიშვილს მითვისებული აქვს ბიუჯეტიდან 400 მილიონი დოლარი და მიანიშნებს, რომ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკურ და ფინანსურ მაქინაციებში იყო ჩართული. ბაჩიაშვილი, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილის მაქინაციებზე მიანიშნებს, უნდა ითქვას, რომ მის მიერ აღნიშნული პროექტებიდან ერთ-ერთი მტკვარი ჰესია, რომელსაც თავიდან ბოლომდე ბაჩიაშვილი მართავდა და სადაც დაგეგმილ ბიუჯეტზე გადახარჯულმა თანხამ 100 მილიონ დოლარს გადააჭარბა. შევახსენებ საზოგადოებას, რომ სწორედ ამ საქმეს პროკურატურა იძიებს და გიორგი ბაჩიაშვილი დღესაც გამოძიების ქვეშა, ამბობს დავით გალუაშვილი, რომელიც განცხადებასაც თანაინვესტირების ფონდი ავრცელებს. განცხადება გააკეთა ბიძნა ივანიშვილის ადვოკატმაც, ინტერესების დამცველის თქმით, უსაფუძლოა ბაჩიაშვილის განცხადება, თითქოს ივანიშვილი შულმა 400 მილიონი დოლარი მოპარა სახელმწიფოს და ეს სიმართლეს არ შეესაბამება. წიქვაძის თქმით, კითხვებს აჩენს ის გარემოებაც, რომ ბაჩიაშვილმა აღნიშნული განცხადება სწორედ არჩევნების წინ გააკეთა. საზოგადოებას მოეხსენება, რომ ბატონი ბაჩიაშვილის მიმართ მიმდინარეობს სისხლის სამართლის საქმე და მას ბრალი აქვს წარდგენილი ჩემი მარწმუნებლის კუთვნილი დაახლოებით 9000 ბიტკოინის მითვისებაში. ბაჩიაშვილი საერთოდ ზოგადად ჩემი აზრით აბსურდული რაღაცეების დამტკიცებას ცდილობს, მათ შორის იმას, რომ ბიტკოინების ნაწილში თურმე იყო უფულო ინვესტორი, აი ამ ტერმინის დამკვიდრებას ცდილობს ფაქტობრივად, რაც აბსურდია თავისთავად. ეს 400 მილიონის ნაწილი ცხადია აბსურდული არის და უსაფუძვლო არის. თუ ასეთი მასშტაბური დანაშაულის შესახებ ქონდა მას ინფორმაცია, თუ ეს ცნობილი იყო მისთვის, მაშინ რატომ არ გაამჟღავნა ეს აქამდე, როდესაც მას ქონდა ამის საშუალება, რა თქმა უნდა. რატომ აი და მაინც დღეს? ალბათ ჩემი აზრით მიზანი ამ ყველაფრის ერთია, გარკვეული ზიანი მიაყენონ ჩემი მატრუნებლის საქმიანობას, მათ შორის ამ ეტაპზე პოლიტიკურ საქმიანობასაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ საარჩევნო პერიოდში საკმაოდ შეზღუდულია განცხადებებისთვის არეალი. ფაქტობრივად რეაგირება რო ვერ მოახდინოს ჩემმა მარწმუნებელმა, ალბათ ამ ბიზნით არის ეს გაკეთებული. თუმცა აი ამ მოცემულობის გათვალისწინებით, როდესაც პირი არის ბრალდებული და როდესაც ესეთი განცხადებები ხორციელდება არჩევნებამდე ერთი დღით ადრე, ამას საზოგადოება ჩვენი აზრით შეაფასებს რაღაც სასოწარკვეთილი თვითგადარჩენის ინსტინქტით მოქმედი ადამიანის განცხადებებად, რასაც საერთო არაფერი არ აქვს სიმართლესთან.